დღევანდელი მყიფე მშვიდობის პირობებში ბევრი ხმამაღლა საუბრობს სამშვიდობო კრიზისზე, სახალხო დიპლომატიის არაეფექტურობაზე. ამიტომ განსაკუთრებით მნიშვნელოვანია იმ საერთაშორისო ორგანიზაციების როლი, რომლის ძირითად მიმართულება მშვიდობის მყოფელობის ხელშეწყობა. ფონდი სეხუმი საერთაშორისო ორგანიზაცია კვინეტილ კვინას მხარდაჭერით სამშვიდობო პროექტს კვლავაც ახორციელებს სახელწოდებით „ქალთა აქტიურობის განვითარება და მათი როლის ამაღლება აფხაზეთის კონფლიქტის მშვიდობიანი გზით დარეგულირების პროცესში“. 2009 წლიდან ტრენინგები კონფლიქტოლოგიაში უტარდება როგორც დევნილ ქალებს, ასევე გოგონებს. გამოცდილება, რომელიც აფხაზეთიდან იძულებით გადაადგილებულმა ქალბატონებმა მიიღეს, დროა გაუზიაროთ უკვე ჩვენს ახალგაზრდებს, ახალ გოგონებს და ისინი ამაში მართლაც თავიანთ მოთხოვნილებას გრძნობენ. ამ მიმართულებით საქმიანობას ფონდი სოხუმი რა თქმა უნდა გააგრძელებს. ანუ ჩვენს ირგვლივ გაიზრდება წრე მშვიდობის მყოფელი გოგონების და რაც მთავარია, იკვეთება ერთობლივი ქალებისა და გოგონების ერთობლივი საქმიანობის აუცილებლობა. პროექტი, რომელიც საერთაშორისო ორგანიზაცია კვინეტილ კვინას მხარდაჭერით ხორციელდება, იმერეთის რეგიონის 6 ქალაქს მოიცავს. შესაბამისი განათლებისა და ტრენინგ სემინარების გავლის შემდეგ ფონდი სოხუმის ლიდერი გოგონები მშვიდობის მყოფელობის კუთხით ვორკშოპებს 16-დან 25-მდე ახალგაზრდებთან ატარებენ. აღნიშნული ვორკშოპი მიზნად ისახავს გენდერულად მგრძნობიარე და მშვიდობის მყოფელი გოგონების აღზრდას. მიუხედავად იმისა, რომ დღევანდელ პირობებში და დღევანდელ ამ რთულ პოლიტიკურ ვითარებაში ცოტა გრძელ და გრძელვადიან პერსპექტივაც იქცა ალბათ ჩვენი კონფლიქტის მოგვარება სამწუხაროდ, მე ვთვლი, რომ ეს კიდევ უფრო მეტ სტიმულს გვაძლევს იმისა, რომ უფრო მეტი ძალისხმევა მივახმაროთ ჩვენი კონფლიქტების დარეგულირებას. და კონფლიქტების დარეგულირება ალბათ უკვე ჩვენ კარგად მივხვდით, რომ მხოლოდ ხელისუფლებაზე და რაღაც მაღალი ეშელონის, ესე იგი, წარმომადგენლებზე არ უნდა იყოს დამ კიდებული. ჩვენი მოქალაქეების, ასე ვთქვათ, აზრი, მოქალაქეების აქტიური მოქმედება ამ მიმართულებით ძალიან მნიშვნელოვანია, რომ პოპულარიზება გაუკეთონ მშვიდობიან კურს კონფლიქტის მოგვარებისა, იყვნენ ადვოკატები თვითონ ამ კურსის. მე მგონი ეს ძალიან მნიშვნელოვანი იქნება და წაადგება მთლიანად საზოგადოებას და ქვეყანას ზოგადად. ვორკშოპების მიზანია მშვიდობის პოპულარიზაცია და მიზანია ასევე, რომ ისინი აქტიურად ჩაერთონ ამ პროცესში. ასევე გეტყვით, რომ ჩვენი ძირითადად ვატარებთ მე და ჩემი მეწყვილე თემაზე ახალგაზრდების როლის სახალხო დიპლომატიაში, რაც თავარია, ინტერესი მათ მიმართ არის ჩვენგან ძალიან დიდი და ასევე ისინიც ამ შეხვედრის შემდგომ, ასე ვთქვათ, უფრო ინფორმირებულები ხდებიან და გამოთქვამენ სურვილს, რომ უფრო აქტიურად ჩაებონ მშვიდობის ყოფილობაში. სამშვიდობო ინიციატივებს ყოველთვის აქვს აზრი. ჩვენ ჯერ აფხაზები უნდა დავიბრუნოთ და მერე აფხაზეთი. ასეთი ახალგაზრდების ხედვა. ისინი გამოთქვამენ სურვილსა და მზადყოფნას მშვიდობის მყოფელობის კუთხით ითანამშრომლონ აფხაზ თანატოლებთან. ამისთვის შესაძლებლად ერთობლივი ბანაკების შექმნასა და ინტერნეტ კავშირებს მიიჩნევენ. კვინეტილ კვინას წარმომადგენელმა ანიკა კარლსონმა ერთ-ერთ შეხვედრაზე მათ რუსული და ინგლისურენოვანი საიტები გააცნო, რის საშუალებითაც გოგონები შეძლებენ კავშირი დაამყარონ აფხაზ თანატოლებთან. Я думаю вообще, что все должны работать с миротворчеством. Но молодежь есть, во-первых, они будущее. И в этой случае они не вспомнят Абхазию очень хорошо. И тогда важно, что они не живут без знания. И они тоже очень активны в интернете, например, как старшего поколения. И молодежь в Абхазии тоже очень активны в интернете, так что у них есть свой путь. Комплект из Магуареба, Шиечуэн Ахалгаздебма, он дал такой откатан, это ситуа. და ჩვენ ხელშია ყველაფერი, თუ მოვინდომებთ, ჩემი აზრით გამოგვივა, რომ ის გაცებული ურთიერთობები აღვადგინოთ. არის ამის მრავალი საშუალება, არსებობს დიალოგი და ღმერთმა ხსნას, რომ აი ქონდეს იმის საშუალება და შესაძლებლობა, რომ ჩვენ როგორც
ფემილები და ისე აფხაზები დავიჯდეთ მრგვალმაგიდასთან და ვილაპარაკოთ, მაგრამ არსებობს დღესდღეობით ინტერნეტი და სხვა მრავალი საშუალებები, რომლებითაც შეგვიძლია რაღაც ოდნავ მაინც ზეგავლენა მოვახდინოთ და უთხრათ, თუ როგორ გვიყვარს ჩვენ ეს ხალხი, რომ არ დაგვიწყებია სოხუმი და დიდი სურვილი გვაქვს იმისა, რომ დავბრუნდეთ. ან ვორქშოპებიდან გამომდინარე, ბევრი გოგონები გამოხატავენ სურვილს, რომ შეხვდნენ აფხაზ თანატოლებს და უფრო მშვიდობიანად მოვაკოროთ ეს კონფლიქტები, რადგან მათ უკვე აღარ ახსოვთ ის ტკენა, ის გულის ტკივილი, ის ისენი, რადგან ახალი თაობა მოდის. აუცილებელია ახალგაზრდების პოტენციალის გამოყენება. დემოკრატიულ საზოგადოებაში მათ უნდა ჰქონდეთ ყველა ბერკედი, რომ ეფექტური ზეგავლენა მოახდინონ ქვეყანაში მიმდინარე მშვიდობის მშენებლობის ყველა ეტაპზე. ითქვა 22 ივნის ფონცოხუმში გამართულ მრგვალმაგიდაზე, სადაც სხვადასხვა თაობისა და პროფესიის წარმომადგენელი ქალბატონები ქართულ-აფხაზურ კონფლიქტზე და ამ ორი ხალხის სამომავლო პოზიტიური ურთიერთობის პერსპექტივებზე მსჯელობდნენ. დროის ფაქტორი უარყოფითად მოქმედებს აღნიშნულ კონფლიქტის მშვიდობიან დარეგულირებაზე, რამდენადაც ის მომავალი თაობის გაუცხოებას უწყობს ხელს. დრო მაინც არის ხამს არა ჩვენს დისკუზე, ასე ვთქვათ, წყალს ახალგაზრდას ავიწყდებათ უკვე ის თავისი კუთხე, სადაც ისინი იზრდებოდნენ, ძალიან გაუცხოებული არიან იმ საზოგადოებისგან, რომლის ვთქვათ, რომელთა გულები დაბრუნებას ცდილობთ ჩვენი კონფლიქტის დარეგულირებით. ამიტომ მათთან მუშაობა, აი ამ ვთქვათ გაღვივება მათში სიყვარულის თავისი კუთხის იმ ხალხის მიმართ, რომელთანაც ჩვენ მოვიაზრებთ თანაარსებობა, ძალიან მნიშვნელოვანია. დროის ფაქტორი საქს ორი მხარე, ან დადებითი მხარეც აქვს და უარყოფითი მხარეც. დადებითი არის ის, რომ დრო, როდესაც გადის დრო, ის ტკივილები, ის იარები, თუნდაც ის ბოღმა, ასე თუ ისე ნელდება, შუშდება და ეს არის დადებითი. ხოლო რაც შეეხება უარყოფით მხარეს, რომ აი იცვლება თაობები და ანუ იმ ტერიტორიის სიყვარული, იმ კუთხის მიმართ სიყვარულით ნელ-ნელა იმდენად მძაფრი არა, ანუ ხრება ნელ-ნელა. ანუ ეს აქვს ძალიან უარყოფითი ამ დროის ფაქტორს. очень довольна сегодня встречи, была молодежь, были мы, наше поколение женщины, и остались, лично я осталась очень довольна. От молодых, то, что они так тепло отзываются об абхазцев, что у них желание встретиться с ними, вот как у нас здесь эта встреча есть, чтобы продолжалась бы и в Абхазии это. И могу сказать, в восторге была от молодежи. Чем больше мы будем встречаться, тем конфликт у нас будет холоднее и холоднее. Будем любить друг друга и больше уважать. Как мы жили дружно, так мы должны продолжить эту дружбу, чтобы продолжалась с любовью. И чтобы они видеть нас хотели бы там. მნიშვნელოვანია საუბარი მტრის ხატის დამსხვრევასა და ურთიერთმდგომის აღდგენაზე. სასურველია ამ პროცესში ყველა თაობის ადამიანი ჩაერთოს, მათ შორის ახალგაზრდები, რომელიც ერთგვარ ბირთვადაც კი შეიძლება ჩაითვალოს. ამიტომ ფონდის სოხუმი მშვიდობის მყოფელი ქალების კვალდაკვალ ახალგაზრდა მშვიდობის მყოფელებსაც ამზადებს. მათთვის სამშვიდობო საქმიანობა მნიშვნელოვანია, რამდენადაც კარგად ესმით, რომ სწორედ ისინი ქმნიან ქვეყნის მშვიდობიან მომავალს.